Alors nous sommes au centre des manuscrits géorgiens ici à Tbilissi en Géorgie le 22 septembre 2017 et je vous salue tous. Et je remercie bien sûr le professeur Zaza Bashidze et son assistante qui ont organisé cette rencontre aujourd'hui. Cet après-midi, je vais parler des églises qu'on appelle orientales à l'Académie de théologie de Tbilissi, mais avec vous, parce que vous connaissez déjà les histoires de ces églises, nous parlerons d'autre chose. Je rappelle que ces églises, ces anciennes églises orientales, donc, sont les Coptes, les Éthiopiens, les Syriaques et les Arméniens. Mais alors, évidemment, vous connaissez beaucoup mieux l'église arménienne parce que c'est le pays voisin en Arménie et que vous avez aussi une communauté arménienne assez importante ici en Géorgie. Mais vous comprenez peut-être que les églises d'Égypte, l'église copte et l'église éthiopienne sont beaucoup plus lointaines et peut-être moins connues en Géorgie. Et donc, nous allons parler de ces églises que je sais vous les appelez monophysites ici en Géorgie. Je vais expliquer comment on analyse aujourd'hui la théologie et surtout la christologie de ces églises qu'on a appelées à travers les siècles, depuis le 5e siècle, monophysites. Donc évidemment, je pense que pour vous qui êtes des chercheurs, on a parmi nous deux spécialistes de ces fameux pères que vous appelez assyriens qui ont introduit la vie monastique en Géorgie. Je pense par exemple que la tradition de l'église syriaque est spécialement intéressante à étudier. Alors vous savez tous qu'en 451, au concile de Chalcédoine, il y a eu ce malheureux schisme entre ces églises orientales et ce que nous appelons l'église orthodoxe. Alors, comme vous êtes des chercheurs, vous comprenez que rien n'est plus difficile que d'expliquer l'histoire et l'histoire de l'Église et l'histoire des dogmes de manière objective. Et donc, essayons de faire cet exercice, de comprendre de la part des églises orientales pourquoi elles n'ont pas accepté le concile de Chalcédoine en 451.
მიიღეს მაშინ ქალკედონის კრებას, რატომ არ დათანხმდნენ და რატომ აირჩიეს ეს გზა. Donc en 451 au concile de Chalcédoine, on a formulé la christologie d'une manière nouvelle. 451 წელს ქალკედონის კრებაზე ახლებურად ჩამოაყალიბეს ქრისტოლოგია. Et donc on a parlé des deux physis qu'on traduit par deux natures du Christ. ანუ ლაპარაკი დაიწყო ორ ფიზისზე, ორ ბუნებაზე ქრისტესი. Donc on parle pour parler de physis, le mot grec physis, les deux natures pour parler de la divinité et de l'humanité en Christ. ხო, ეს ორ ბუნებაზე, ადამიანის და ღვთაებრივ ბუნებაზე, ადამიანურსა და ღვთაებრივ. Et donc les non-chalcédoniens, ceux qui n'ont pas accepté Chalcédoine, ont trouvé que cette formulation était risquée ou dangereuse. Et je vais expliquer pourquoi. იმ ეკლესიებმა, რომლებიც არ დათანხმდნენ ამ ქალკედონის კრების გადაწყვეტილებას, ჩათვალეს, რომ ეს განმარტება ქრისტოლოგიური ქრისტესი იყო სახიფათო, სარისკო, ასე ვთქვათ. და გეტყვით რატომო. Parce que effectivement, si on parle de la nature divine et la nature humaine, on peut avoir une tendance, on peut risquer une séparation entre la divinité et l'humanité du Christ. ანუ როდესაც ვლაპარაკობთ ორ ბუნებაზე, ღვთაებრივზე და ადამიანზე, ჩდება რაღაცა საფრთხე, რომ შეიძლება გაიყოს ეს ბუნებები, ანუ ერთიანად კი არ იყოს, რომ ცალ-ცალკე არსებობს როგორც ღმერთი, ცალ-ცალკე არსებობს როგორც ადამიანი. ეს საშიშროება დაინახეს იმად. Donc il faut se mettre à leur place maintenant pour comprendre ce que je dis. და აი მათ ადგილას უნდა წარმოვიდგინოთ თავი, რომ აი მივხვდეთ რატომ მიიღეს ეს გადაწყვეტილება, რაზეც ვლაპარაკობ. Et ils ont dit, nous n'acceptons pas la nouvelle formulation de Chalcédoine parce que c'est risqué. ხო, მათ თქვეს, რომ არ ვეთანხმებით ამ ახალ გადაწყვეტილებას ქალკედონის, რადგან ეს შეიცავს ხიფათს, აი ამ ხიფათს. Et alors, nous voulons rester d'une manière très conservatrice, n'est-ce pas, très traditionnaliste, nous voulons rester fidèles à la christologie de Saint Cyril d'Alexandrie. და ჩვენ ვრჩებით ჩვენ ძველ გზაზე, ანუ კონსერვატორული გზა აირჩიეს, ჩვენ ვრჩებით ქრისტეს იმ გაგებაში, რომელიც ჩამოაყალიბა წმინდა კირილე ალექსანდრიელმა. Et évidemment, Saint Cyril était le grand théologien de l'époque, c'était la référence, on peut dire, numéro 1 en théologie, en christologie, avec Athanase d'Alexandrie. ეს იგი კირილე ალექსანდრიელი ათანასესთან ერთად იყო ერთ-ერთი დიდი თეოლოგი იმ პერიოდის და ფაქტურად იყო საყრდენი ამ თეოლოგიის განვითარების იმ პერიოდში. Et alors, quelle était la formulation de Saint Cyril d'Alexandrie? და ნუ აი როგორი არის წმინდა კირილე ალექსანდრიელის ფორმულირება. Donc j'imagine que vous avez tous étudié le grec, mais je répète la formule de Saint Cyril qui dit « Mia physis », une nature, mais on va voir que c'est plus délicat et complexe à comprendre ce mia physis. Donc je préfère garder le mot grec physis et ne pas le traduire. მე შევინარჩუნებ, ანუ გამოვიყენებ ამ ბერძნულ სიტყვას ფიზის და არ თარგმნი ბუნებად, რომ არ გიხსნათ აი რა იგულისხმებოდა ამაში. Tout théologu de Dieu, le Verbe. იგი ღმერთი სიტყვა. Σεσαρκομενή incarnée. განხორციელებული. Et là vous comprenez que quand on prend la formule totale de Saint Cyril, on parle de la divinité et de l'humanité en Christ. როდესაც მთლიანად ავიღებთ ამ ფორმულას, რომელიც ჩამოაყალიბა წმინდა კირილემ, იქ ზუსტად იგულისხმება ადამიანური ბუნებაც და ღვთაებრივი ბუნებაც. Alors le problème, ou je dirais plutôt le malentendu terminologique est le suivant. იგი ეს ტერმინოლოგიური გაუგებრობა არის შემდეგი.
comment comprendre miaphysis, comment l'interpréter, comment le traduire. Pardon. Comment comprendre, traduire, interpréter miaphysis. Alors, trop souvent, on a traduit ce miaphysis par une nature. Une nature, mais c'est là où on doit être attentif. Vous comprenez bien, ce n'est pas une nature divine ou une nature humaine, c'est une nature composée. აქ არის გულისხმება ერთ-ერთი ბუნება, ღვთაებრივიან ადამიანური. აქ იგულისხმება ერთი ბუნება, რომელიც მოიცავს, არის რთული, მოიცავს ადამიანურსაც და ღვთაებრივს. C'est une nature composée de la divinité et de l'humanité en Christ. ქრისტეში მოიცავს ადამიანურსაც და ღვთაებრივ ბუნებას. Et pour ça, évidemment, il faut prendre toute la formule de Saint Cyril, miaphysis tous theologus et sarcomeni. ამიტომ მთელი ეს ფორმულა უნდა გამოვიყენოთ, ანუ არ უნდა ამოვგლიჯოთ იქიდან რაღაც ნაწილი, მთლიანი ფორმულა უნდა გამოვიყენოთ განხილვისას, რომ განხორციელებული სიტყვა ღვთის ერთი ბუნება, აი როდესაც ამბობს. Parce que si on prend seulement miaphysis, on peut avoir ce malentendu qui a justement duré pendant 14 siècles. თუ მარტო ამ ერთ ბუნებას ვიხმართ, მაშინ გამოდის, რომ აქედან მომდინარეობს სწორედ ეს გაუგებრობა, რომელიც მთელი 14 საუკუნე გაგრძელდა. Et vous voyez, si on reprend la formule de Chalcédoine des deux natures, si on dit seulement nous croyons en deux natures, il y a un risque d'hérésie. იგივე გამოდის თუ ჩვენ ცალკე ავიღებთ ქალკედონის მრწამს და ვიტყვით, რომ ჩვენ მრწამს ორი ბუნების. Et pour éviter ce risque, à Chalcédoine, on a parlé de deux natures en une personne. Donc, ce qui est important, c'est de garder un équilibre dans la formulation christologique. Et bien sûr, maintenant que j'ai bien, il faut toujours, donc quand on lit Saint Cyril d'Alexandrie, quand on lit Saint Sévère d'Antioche, il faut toujours, chaque fois qu'il parle de miaphysis, il ne faut pas lire ou comprendre une nature, mais il faut comprendre une nature composée de la divinité et de l'humanité. Tu as parlé de quel d'Antioche? Quand on parle de Saint Cyril d'Alexandrie ou de Sévère d'Antioche, ils ont écrit en grec tous les deux. Donc il faut toujours comprendre miaphysis comme une nature composite. Une nature composée de la divinité et de l'humanité. Alors, c'est en même temps très simple et très compliqué. Parce que les orthodoxes ont interprété miaphysis comme l'équivalent de monophysite. Et c'est le nom qu'on a donné à ces églises orientales depuis le 5e siècle. Des églises monophysites. Il faut souligner que ce nom de monophysite est complètement rejeté par les églises orientales, qui n'acceptent pas du tout. Parce que le vrai monophysite, c'était Eutychès, un moine de Constantinople au 5e siècle.
Evstachidi იყო კონსტანტინოპოლის ეპისკოპოსი, ის იყო Non, épiscope, moine. ბერი. Alors, lui était monophysite, n'est-ce pas? Parce qu'il avait tendance à séparer l'humanité et la divinité. Il avait tendance à dire que la nature humaine est absorbée par la nature divine. იგი ამბობდა სწორედ რომ ქრისტეში ადამიანური ბუნება შთანთქმულია ღვთაებრივის მიერ. Et ceux qui ont suivi Eutychès sont tous morts depuis très longtemps. ხო და ისინი ვინც მისდევდნენ ევსტიხის ისინი დიდი ხანია ყველა დაიხოცნენ, აღარ არიან მისი მიმდევრები. Donc on peut dire que ces églises orientales sont miaphysites, selon la formule de Saint Cyril d'Alexandrie. On voit ce mot miaphysite dans des articles, dans des livres. C'est une formulation récente. ანუ ისინი ახლა ასე ამბობენ რომ არიან არა მონოფიზიტები, არამედ მიაფიზიტი ეკლესიები, ასეთები ასე იხსენება უკვე ამ ბოლო ხანებში სამეცნიერო სტატიებში ეს ეკლესიები. Et donc, je vous le répète, pour eux, quand on les appelle monophysites, c'est une injure, vraiment. C'est une injure. Mais on continue d'écrire ça, même dans des dictionnaires, et parce que le terme a été employé pendant des siècles, donc même dans des articles académiques, on continue de dire monophysite. Mais aujourd'hui, რადგან საუკუნეების განმავლობაში იყო ბრუნვაში, ხოხმარებაში ეს ტერმინი, ამის გამო ახლაც მიუხედავად აი ამათი დაუთანხმებლობისა ამ ტერმინზე, იხმარება აკადემიურ წრეებში, კიდევ იხმარება სტატიებშიც და სხვა ნაშრომებში მონოფიზიტური ეკლესიები. Mais même les milieux académiques comme le vôtre, ici à Tbilissi, que ce soit à Oxford, que ce soit à Paris ou n'importe où, maintenant, la tendance est de ne plus dire monophysite, ou si on utilise le mot monophysite, on le met entre guillemets avec une note pour expliquer qu'ils sont miaphysites et pas monophysites. და ახლა ახალი ტენდენცია გაჩნდა, ალბათ თქვენთანაც თბილისში ამ სამეცნიერო წრეებში, საფრანგეთშიც, ოქსფორდშიც, რომ თუ დაიწერება ეს, ლექსიკონებში და იმებში კიდევ არის შემორჩენილი ეს და ახლა ხმარობენ მონოფიზიტს ოღონდ ბჭყალებში და ქვემოთ ყოველთვის აქვს განმარტება, რომ ეს არის მიაფიზიტური ეკლესია და არა მონოფიზიტური. Alors peut-être que ce que je vous dis est très scandaleux, parce que je sais qu'on emploie régulièrement le mot monophysite ici en Géorgie pour nommer ces églises orientales. სკანდალური შეიძლება იყოს თქვენთვის, იმიტომ რომ ამ წრეებში მე ვიცი რომ აი მიღებულია დღემდე მონოფიზიტურად წოდება და მე რასაც ვამბობ შეიძლება ცოტა ასეთი სკანდალური სახე გქონდეს. J'ai essayé d'expliquer ça assez simplement, le plus simplement possible. ვცადე რომ რაც შეიძლება მარტივად ამეხსნა ეს რისი თქმაც მინდოდა. Donc bien sûr, j'aimerais dire encore quelque chose, mais vous pourrez bien sûr poser des questions à ce sujet. მე კიდევ მინდა რამდენიმე სიტყვის თქვა, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ შეკითხვები დამისვათ ამ საკითხზე. Et bien sûr, il faut souligner par-dessus tout que Saint Cyril d'Alexandrie est un saint commun, bien sûr, pour ces églises orientales, mais pour nous, les orthodoxes aussi, n'est-ce pas? და რა თქმა უნდა, წმინდა ალექსანდრე კირილე ალექსანდრიელი არის საერთო წმინდანი აღმოსავლური ეკლესიებისაც და ჩვენი მართლმადიდებლებისაც. Donc nous acceptons les écrits, nous acceptons la Christologie de Saint Cyril d'Alexandrie. ჩვენ ხომ ვეთანხმებით მის ნაწერებს, მის ქრისტოლოგიას. Et les églises orientales, je l'ai expliqué au départ, ont voulu rester absolument fidèles à cette Christologie de Saint Cyril. აღმოსავლურ ეკლესიებს უნდათ სწორედაც მიმდევრებად დარჩენილიყვნენ
კირილე ალექსანდრიელის ქრისტოლოგიური ფორმულირების. Donc en principe, vous voyez, en 15 minutes, on devrait régler ce problème. ესე იგი 15 წუთში მოგვიწია ამ პრობლემის გადაჭრა. Mais bien sûr, il y a le poids de l'histoire. Ça fait maintenant plus de 14 siècles depuis 451. რა თქმა უნდა, ამ საკითხს ამძიმებს კიდევ მთელი 14 საუკუნე რა პერიოდშიც ეს იხმარებოდა. Et c'est très très difficile, bien sûr, de changer les habitudes et de changer les mentalités. რა თქმა უნდა, არ არის ადვილი აი ამ ცვლილებების მიღება, შეცვლა აი ამ შეხედულებებისაც, აზროვნებისაც. Alors bien sûr, après Chalcédoine, parce que pour être complet, mais nous n'avons pas le temps maintenant, on devrait parler du concile, du 5e concile œcuménique qui a essayé de rétablir l'unité entre les deux familles d'églises, chalcédoniennes et non chalcédoniennes. ამჟამად არ არის ამის დრო, მაგრამ უნდა გვესაუბრა, კარგი იქნებოდა გვესაუბრა მეხუთე მსოფლიო საეკლესიო კრებაზეც, რომელმაც სცადა ქალკედონელების და არაქალკედონელების შერიგება. À propos du concile de Nicée II qui parlait de la vénération des icônes, bien sûr, toutes ces églises orientales n'ont pas du tout connu l'iconoclasme, à part quelques branches arméniennes, mais qui n'étaient pas reconnues par l'église officielle. ესე იგი, ხატმებრძოლობა ამ ეკლესიებში არ გავრცელებულა გარდა სომხური ეკლესიის რაღაცა ერთი განშტოების, რომელიც ოფიციალური ეკლესიის მიერ არ იყო მიღებული. Donc ils sont restés tout à fait fidèles à la tradition des premiers siècles d'avoir des images et de les vénérer, comme les orthodoxes. ისინი დარჩნენ ერთგულები ამ პირველი საუკუნეების ტრადიციის, ხატთაყვანისცემის, როგორც მართლმადიდებლების. Je viens d'ailleurs de publier un livre, là, ça va sortir bientôt en anglais, en français, en allemand, mais c'est déjà traduit en russe, publié par Duhi Litera à Kiev. ახლა გამოვა ჩემი წიგნი მალე, რომელიც გამოვა ინგლისურ, ფრანგულად და გერმანულად, რომელიც გამოიცა უკვე რუსულად, ითარგმნა კიევში გამოიცა. Et là, c'est une autre manière de faire la démonstration que ces églises ne sont pas monophysites et je vais expliquer pourquoi. და აი ამ სხვა სახით ვცდილობ ამ წიგნში გადმოვცე, რომ ეს ეკლესიები არ არის მონოფიზიტური. Donc toutes ces églises de tradition arménienne, syriaque, copte, éthiopienne ont des images, ont des icônes, ont des enluminures, c'est-à-dire les images dans les manuscrits qui représentent le Christ, le visage du Christ. ეს არის ის, რომ ყველა ეს ეკლესიები კოპტურიც, ეთიოპურიც, სირიულიც და სომხურიც გამოსახავენ ქრისტეს. Donc si elles représentent la personne et le visage du Christ, c'est une autre preuve que ces églises ne sont pas monophysites. რახან ისინი გამოხატავენ ქრისტეს როგორც ადამიანს, ეს ერთ-ერთი საბუთია კიდე იმის, რომ ისინი ცნობენ მის ადამიანურ ბუნებას. Parce que s'ils étaient des vrais monophysites, je répète donc que la nature humaine est absorbée par la nature divine, ils n'auraient jamais représenté la figure du Christ, le visage du Christ. ესენი რომ ყოფილიყვნენ ჭეშმარიტად მონოფიზიტების, რომ ყოფილიყვნენ ჭეშმარიტად მონოფიზიტები, რომელთა გაგებითაც ღვთაებრივი ბუნება შთანთქავს სრულად აი ამ ადამიანურ ბუნებას, ისინი არასოდეს გამოსახავდნენ ქრისტეს ადამიანური სახით. Et en plus, les 4 églises ont une prière pour bénir les icônes et les images, y compris celles du Christ. Pardon. Ils ont des prières pour consacrer les images, les icônes du Christ. ანუ კურთხევა არის ხოლმე ამ ხატების და
ils ont des prières pour bénir, pour consacrer les icônes du Christ et des autres, de la Vierge, des saints, mais aussi du Christ. ანუ ქრისტეს ხატებს ისევე როგორც ღვთისმშობლის ან სხვა წმინდანების, რომლებიც ადამიანები იყვნენ, ასევე აქვთ მისი კურთხევის ლოცვებიც. ანუ როგორც ადამიანს ისე გამოსახავენ და არა როგორც Donc je pense que ça c'est un autre champ, je pense, très intéressant à étudier, y compris, je pense, dans votre milieu de spécialistes. Parce qu'on peut trouver beaucoup de documents sur cette question des icônes dans les églises orientales. Icônes du Christ. Oui. საინტერესო ასპარეზია ასევე აი ამ ქრისტოლოგიური კვლევებისთვის თქვენთანაც რომლებიც მუშაობთ ამ საკითხებზე და გაქვთ ბევრი ხელნაწერი და მასალა და საინტერესო უნდა იყოს, იმიტომ რომ ამაზე არსებობს ბევრი დოკუმენტი. ამების კვლევა, ну ეს არის იდეა ერთ-ერთი, როგორ შეიძლება გადასტურდეს, რომ ისინი არ არიან მონოფიზიტები, მაგრამ ამისი კვლევა შესაძლებელია, იმიტომ რომ არის ბევრი მასალა მის თაობაზე. Et bien sûr, le plus important et intéressant, à mon avis, c'est d'étudier les liturgies, les textes des liturgies et des prières des églises orientales. განსაკუთრებით საინტერესოა ამ მიმართებით აღმოსავლური εκκλესიების ლიტურგიკული ტექსტები და ლოცვები. Pas seulement la liturgie, mais toutes les prières. Oui, aussi, j'ai dit. Parce qu'on répète continuellement dans ces prières que le Christ est vrai Dieu et vrai homme, sans mélange, sans séparation. ესე იგი, ყველა ლოცვაში და ლიტურგიის პერიოდშიც იხსენიება ქრისტე, როგორც ჭეშმარიტი ღმერთი და ჭეშმარიტი ადამიანი, შეურეველი ბუნების და განუყოფელით. On répète continuellement que la Vierge Marie est la Théotokos, celle qui a engendré le Christ, qui est né, donc homme. ანუ ღვთისმშობლის ლოცვაში იგულისხმება, რომ ეს არის ღვთისმშობელი. Theotokos, ну, როგორც არის მატარებელი, რომელმაც მოავლინა მისით განხორციელდა. Vous voyez déjà dans ces deux domaines de l'iconographie et des prières, on a un vaste matériel, je pense, de recherche. აი მე ვფიქრობ, რომ ზუსტად იკონოგრაფიაში და ამ ლოცვების ტექსტებში შეიძლება უკვე გვაქვს ბევრი მასალა ამ კვლევების საწარმოებლად. Alors vous allez me dire, oui, bon, très bien, mais alors, qu'est-ce qu'on fait avec Saint Sévère d'Antioche qui a été anathémisé, patriarche d'Antioche, anathémisé après Chalcédoine? ხო, მაგრამ აი როგორ მოვიქცეთ თუ ქალკედონის კრების შემდეგ ანტიოქიის ეპისკოპოსი ანათემას გადასცეს. ამ შემთხვევაში აი რა გავაკეთოთ? Et là, je pense, enfin, je ne suis pas la seule à le penser, mais je pense qu'on doit relire, on doit revenir aux sources, on doit relire les écrits de Saint Sévère d'Antioche et étudier de nouveau sérieusement sa christologie. მე ვფიქრობ, რომ და არა მე მარტო მე ბევრი ფიქრობს ასე, რომ უნდა მივუბრუნდეთ წყაროებს და ხელახლა წავეკითხოთ წმინდა სევერიანე ანტიოქიელი ყურადღებით. Et la même chose pour Dioscore d'Alexandrie. იგივე უნდა ითქვას კირილე ალექსანდრიელზე. Dioscore. Dioscore Alexandrielse. Et alors Dioscore, évidemment, il a été anathémisé pour des questions canoniques et pas pour des questions dogmatiques ou christologiques. და იგიო ანათემას გადასცეს არა ქრისტოლოგიური და დოგმატური საკითხებისთვის, არამედ კანონიკური საკითხებისთვის. Alors, თვითონ ეკლესიური დარღვევა. je ne peux pas venir dans les détails maintenant. ახლა დეტალებში ვერ შევალ. Mais je viens de publier ce livre qui s'appelle The Dialogue Between the Eastern Orthodox and Oriental Orthodox Churches. მე ყველაფერს ვერ ვისაუბრებ დაწვრილებით, მაგრამ მე გამოვეცი წიგნი, რომელსაც ქვია დიალოგი აღმოსავლეთის მართლმადიდებელ და აღმოსავლეთის მართლმადიდებელ და აღმოსავლურ მართლმადიდებლურ ეკლესიებს შორის. Publié en novembre 2016 à l'Académie
de Volos en Grèce. რომელიც საბერძნეთში გამოიცა 2016 წელს. Et je vais laisser une copie ici à la grande librairie centrale à Tbilissi pour que ça soit accessible à tout le monde. და აპირებს რომ გადასცეს ეროვნულ ბიბლიოთეკას ეს წიგნი. Et là, j'ai essayé de choisir les meilleurs spécialistes pour détailler ou pour commencer à détailler tout ce que j'ai résumé maintenant depuis une demi-heure. და მე ვცადე რომ აქ შემეკრიბა ყველა ის ავტორი, ცნობილი სპეციალისტი აი ამ საკითხების გასაშუქებლად, რაზეც მე ნახევარი საათის განმავლობაში ვისაუბრე. Alors nous avons par exemple le père John McGuckin qui est le grand spécialiste mondial de Saint-Cyril d'Alexandrie aujourd'hui, qui détaille ce que je vous ai expliqué sur Saint-Cyril. ეს არის John McGuckin, რომელიც არის დიდი სპეციალისტი წმინდა კირილე ალექსანდრიელის. Pour vous expliquer la christologie non monophysite de Sévère d'Antioche, nous avons un article du père Andrew Laos, qui est un des meilleurs patrologues aujourd'hui mondiaux. ასევე სევერუს ანტიოქიელის შესახებ ყველაზე დიდი სპეციალისტი ამჟამად არის ეს Andrew Laoti. Et nous avons aussi le père John Baer du séminaire de Saint-Vladimir à New York qui a publié ici un article sur Sévère d'Antioche. წმინდა ვლადიმერის სემინარიიდან ნიუ-იორკში, oui. ეს არის John Berry, რომელმაც დაწერა. Et bon, alors par exemple pour Dioscore d'Alexandrie, un grec, monsieur Kesmiris, le docteur Kesmiris qui a fait sa thèse à Thessalonique, il a travaillé 5 ans sur les textes de Dioscore d'Alexandrie. C'est un grec, donc vous voyez, qui est très méthodique et qui est très sérieux, évidemment. ასევე აი ბერძენი ცნობილი თეოლოგის ილის კესმირისის ის არის სტატია არის დიოსკორე ალექსანდრიელის ქრისტოლოგიაში ურთიერთწინააღმდეგობრივი ασპექტების შესახებ. 2 articles du professeur Marcellos aussi sur Cyril et un autre justement sur l'interprétation du texte de Saint Jean Damascène à propos des monophysites. ესე იგი არის კიდევ 2 სტატია წმინდა კირილე ალექსანდრიელის და ასევე წმინდა იოანე ოქროპირის განმარტების შესახებ მონოფიზიტობის განმარტების შესახებ. Oui, je ne vais pas vous donner tous les titres, mais dans la deuxième partie, les articles sont écrits par des spécialistes coptes, syriaques, arméniens, éthiopiens. მეორე ნაწილში არის კოპტური, სომხური, სირიული, ეთიოპური ეკლესიების spécialistes mier. 4 articles justement sur leur christologie, comment ils comprennent et comment ils expliquent leur christologie aujourd'hui. ოთხი სტატია არის როგორ ესმით დღეს ქრისტოლოგია მათ ეკლესიებს. Et ensuite 4 articles sur leur texte liturgique pour expliquer la christologie dans leur texte liturgique. Nous avons une partie sur ce que j'appelle le dialogue pratique, c'est-à-dire de rencontrer les gens de ces églises orientales pour faire un dialogue direct, n'est-ce pas, pour qu'eux-mêmes expliquent leurs croyances christologiques. ესე იგი, ამბობს რომ ახლა მივადექით იმ ნაწილს, რომელსაც მე პრაქტიკულ დიალოგს ვუწოდებ და რაც გულისხმობს ამ ეკლესიების წარმომადგენლების ურთიერთშეხვედრას, რომ მათ უშუალოდ გაუზიარონ ერთმანეთს, რა განსხვავებები აქვთ, ანუ როგორ ხედავენ და რაზე შეიძლება საუბარი. Et ça, je pense que c'est la partie la plus difficile parce que, justement, on doit se mettre à l'écoute de l'autre. Ne pas seulement garder nos idées toutes faites, mais écouter l'autre. ეს ყველაზე რთული ნაწილია, რადგან აქ საჭიროა
ურთიერთ მოსმენა, ურთიერთ გაგება. ანუ ყოველთვის არა იმ წარმოდგენებით დარჩენა, რაც აქამდე გქონდა, არამედ ცდელობა გაიგოს სხვისი, მოусმინოს სხვას. Donc, vous voyez, il n'y a pas seulement l'étude théologique, il faut aussi étudier l'histoire, les difficultés de l'histoire. Je pourrais dire il y a des questions sociologiques, mais pour moi, le plus difficile, c'est le niveau psychologique, d'écouter les autres, par exemple. Ну, რა თქმა უნდა, აქ არ ხდება მხოლოდ თეოლოგიურ მინდორზე შეხვედრა, აქ არის სოციოლოგიური საკითხებიც, არის ისტორიის გავლენა და ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია ფსიქოლოგია, იმიტომ რომ ფსიქოლოგიური მომენტები, იმიტომ რომ ძნელია ეს მოსმენა სხვისი და Et ensuite, on a des textes, parce que ce dialogue a commencé de manière officielle entre les orthodoxes chalcédoniens et les non-chalcédoniens, de manière non officielle depuis 1964 et de manière officielle depuis 1985. აქ შემდეგ მოყვება ეს ნაწილი ეს შეხვედრები არაოფიციალურად ქალკედონურ და არაქალკედონურ ეკლესიებს შორის დაიწყო 1964 წლით, ოფიციალურად კიდევ 1985 წლიდან და ამათ En 64 non officiel, 85 officiel. Donc on a mis ici dans le livre aussi tous les textes de ce dialogue. ამ შეხვედრებთან დაკავშირებული არის მოთავსებული ამ წიგნში. Et il y a d'autres textes, par exemple, un texte très intéressant que j'ai choisi, écrit par le catholicos arménien Nerses, au Moyen-Âge, 12e siècle. მე ავარჩიე კიდევ ერთი ტექსტი, რომელიც საინტერესოდ მეჩვენა, მე-12 საუკუნის სომეხი patriarchis Nersessis mier dacerili. Et déjà à l'époque, ils ont discuté toutes les questions dont j'ai parlé ce matin, aujourd'hui. უკვე მე-12 საუკუნეში ყველა ამ საკითხზე საუბრობდნენ, რაზეც მე ახლა ვისაუბრებ. Et ils étaient d'accord qu'ils ont la même christologie et ils ont failli faire l'unité à cette époque. Mais il y a eu des problèmes politiques et ça a bloqué le dialogue. და მაშინ შეთანხმდნენ, რომ ქრისტოლოგია მათ აქვთ ერთნაირი და კინაღამ მოხდა მათი გაერთიანება, მაგრამ პოლიტიკურმა სიტუაციამ შეუშალა ამას ხელი. Et il y a un autre exemple, je pense, qui est plus proche de vous, c'est celui de l'évêque Porfir Ouspensky, un évêque russe qui était responsable de la mission russe en Palestine au milieu du 19e siècle. თქვენთვის უფრო ახლობელი იქნება ალბათ ეპისკოპოს პორფირე უსპენსკის ტექსტი, რომელიც იყო რუსული მისიის ხელმძღვანელი პალესტინაში მე-19 საუკუნის შუახანებში. Et donc, lui avait déjà connu les Arméniens en Russie. იგი უკვე რუსეთიდან იცნობდა სომხებს. Il a connu les autres églises orientales à Jérusalem. Il a visité l'église copte, il a connu le patriarche copte en Égypte. Il a lu, il a traduit justement leurs prières. Il a assisté à leur liturgie. Il a vu leur manière de vivre dans l'église. Et il a dit, voilà, ces gens sont comme nous, ils ont la même vie orthodoxe et foi orthodoxe. Ça, c'est un évêque russe au milieu du 19e siècle qui le dit, ce n'est pas moi. Alors, არა თქვა რომ ეს არის მე-19 საუკუნის რუსი ეპისკოპოსი, რომელიც ამბობს რომ ესენი ისეთივე ორთოდოქსები არიან, როგორც ჩვენ ვართო, ისეთივე რწმენა აქვთ და მე ვკითხე რომ რუსებმა თუ იციან ეს მეთქი და. Et alors mon projet évidemment depuis des années, j'espère qu'on va y arriver, ça sera de republier en russe aujourd'hui ces textes de l'évêque Porfir Ouspensky pour qu'en Russie, mais tout le monde qui lit le russe, puisse lire l'opinion d'un évêque russe orthodoxe au milieu du 19e siècle en ce qui concerne ces églises orientales.
ამიტომ მე რაღაც დავგეგმე ჩემს მომავალ გეგმებში შედის ამ ტექსტის ხელახალი გამოცემა რუსულად, რომ ყველასთვის გახდეს ხელმისაწვდომი და ნახონ, რომ ეს ნამდვილი ჭეშმარიტი მართლმადიდებელი რუსი ეპისკოპოსი როგორ აღიქვამს აი ამ ეკლესიას კონტურს. Voilà, je suis désolée si peut-être je n'étais pas assez claire, où j'ai évidemment bouleversé peut-être certaines de vos idées sur cette question de Calcédoine, mais bien sûr je suis prête à répondre aux questions, à toutes vos questions et merci encore de votre invitation. ღელავდი, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა ისეთები იყოს თქვენი დამოკიდებულება როგორ იქნება ამ საკითხების მიმართ, იმიტომ რომ იციან რომ ხმალამოღებულები იბრძვიან საქართველოში, ხო და ამიტომ ცოტა ეშინია ხოლმე ურთიერთობა. Alors je vous en prie, j'espère qu'il y a quelques questions. მოწვევისთვის და ველი თქვენ შეკითხვებს. Vous pouvez poser toutes les questions, même ne soyez pas gênés, je sais qu'il y aura des réactions, je suis prête à ça et c'est une discussion, nous commençons un dialogue, c'est ce que je souhaite. Même si vous n'êtes pas d'accord, je vous en prie, il faut vous exprimer, s'il vous plaît. Voilà, madame, je suis sûre. Vous avez une question, n'est-ce pas? Vous? Monsieur? Oui. Parlez fort parce qu'on doit entendre et puis me traduire, n'est-ce pas? C'est mon ancien collègue. Ah, voilà. C'est l'historien de l'Église, monsieur Artan Koiladze, qui est historien de l'Église. Il faut traduire. Oui. Alors, c'est le, disons, alors ce que après la Calcédoine 451, alors des provinces orientales n'ont pas accepté cette foi. La nouvelle foi, alors. Tant pis, on va faire avoir notre Népal. Non. Oui. Comment? Alors, parlez fort. Keep the program, Amat Tavan, the Guru, Arthur, Gamu, Miastatro, Isin Imperium, Arno, Tamo with the Guru. Amagana Pirubaro, Talian Didier, every moment, Syria, Palestine, over some of the I am. Alors, monsieur dit que c'est la preuve, pas la preuve, mais la raison pourquoi ils ont renoncé à la foi de Calcédoine, c'est écrit dans les textes byzantins, déjà de l'époque, qu'ils voulaient, ou chez les chercheurs, ils voulaient rester fidèles à leur culture, à leur indépendance culturelle, disons, au sein de l'Empire romain. Alors, ils essayaient c'était un peu centriste. Alors, vous voulez rajouter? Es dafilspireba internativo religiosi გადაგები რომ აი ანტიოქიაში და იერუსალიმში მონოფის და დიოფილტი პატრიარქებს მოერჩევდნენ ერთმანეთს ესე კლავდნენ რა. ყველა იმედებდნენ სასიკვდილოდ. იმიტომ ეს იყო არა მარტო რელიგიური, აი აღარ განგარდებული სული კიდე ჩადებული. ამან განაპირობა რომ ამათ რაფრით არ ნულდათ
Oui, alors il raconte des conditions historiques, voilà ce qui se passait si on a élu, disons, un patriarche monophysite, alors il y avait d'autres diophysites, et il y avait vraiment un massacre entre eux. Mais c'était plutôt politique et culturel, disons. Oui. Il y avait, comme j'ai dit, différentes raisons. Il y a la théologie, il y a la politique, il y a la culture, il y a la sociologie. On peut faire une analyse à différents niveaux. როგორც მეც ვთქვიო, ეს ბევრი დონე არსებობს, ანუ ბევრი ის არის სოციოლოგიურიც, პოლიტიკურიც, თეოლოგიურიც, რის გამოც მოხდა ეს ყველაფერი ერთად. ამიტომ იყო ცდა იმპერატორების თუნდაც ზენონის ფენოტიპონი, რომ არაფერი დამიჯდა და ძალას ატანებდნენ. თვითონ პეტრეიბერიც კი იმალებოდა და არ ჩავიდა კონსტანტინოპოლში, რომ არ დაეძალებია ქრისტეს. Alors les empereurs les obligeaient d'accepter. Alors c'est avec ça, les Noticones, ils ont essayé effectivement de recréer l'unité. Je ne sais pas si tu connais Christine, il y avait Pierre d'Ibérie, alors qui était aussi, il s'est caché pour ne pas aller à Rome, alors pour ne pas être d'accord avec ça, mais il dit que selon les écrits, on ne voit pas qu'il soit monophysite. Ah bon? ამდენად დიდი თეორეტიკოსები იყვნენ ალექსანდრიაში, იერუსალიმში და იმათ განავერ გაიგეს, რომ ეს ახალი ტერმინი მიაფიზის ხო? აი იმათ რატო ვერ გაიგეს, რომ აი მაშინ თქვენ განსხვავება თუ არის, მაშინ დათანხმებული იყვნენ და ახლა რომ ისინი განხდებიან ახალ დროში. მე იმის გავლენა ხო არა, რომ აღარ სახელმწიფო აქვს, აღარ პრობლემა აქვს განკერდვების და ურჩევნიათ რომ შეიქმნა. ასე იყო ჩემი შედეგი. Alors, il part que pourquoi alors cette question de miaphysis n'a pas été considérée à cette époque? Pourquoi on n'a pas discuté cette oui. Mais je pense que terme. Vous avez dit, on a essayé avec les Noticones, on a essayé de rétablir l'unité, on n'a pas réussi. Et quand même, le grand problème suivant, il n'est pas théologique, il est politique, c'est l'arrivée de l'islam dans le Moyen-Orient. Et donc, je pense que les communautés à l'époque avaient d'autres problèmes que de parler des questions théologiques, christologiques, n'est-ce pas? Il y avait une survie, et d'ailleurs, ce sont les mêmes questions de survie aujourd'hui, il faut le rappeler, et c'est pour ça que je trouve que ce concile de Chalcédoine est dramatique pour les chrétiens du Moyen-Orient, parce que si on n'avait pas fait le schisme de Chalcédoine, les musulmans n'auraient jamais pu pénétrer. Si les chrétiens n'étaient pas séparés, il n'y aurait pas eu une entrée si facile. Donc on paye un prix très lourd de la séparation de Chalcédoine jusqu'à aujourd'hui. Christine, je vais traduire tout de suite, mais je veux dire, je n'ai pas terminé ce que monsieur a dit. Alors il dit peut-être qu'on parle, le fait qu'on parle aujourd'hui de ce terme, ça montre, disons, que ces peuples, ces nations ont perdu leurs États. Il n'y a plus de... Et c'est pour ça les oblige de chercher cette unité maintenant. Peut-être c'est ça le problème. Mais ils ont toujours... On ne peut pas rentrer dans les détails historiques, mais il y avait d'excellents contacts au XIXe siècle. Et on peut trouver d'autres situations. Alors là, je le répète, la situation aujourd'hui, elle, évidemment, est dramatique, mais j'ai donné un exemple au Moyen-Âge, j'ai donné un exemple au milieu du XIXe siècle, on pourrait donner d'autres exemples, où il y avait des dialogues
et on a compris ce malentendu souligné 3 fois de Chalcédoine. Mais voilà, il faut essayer maintenant, je pense, après 14 siècles, d'essayer de résoudre ce malentendu. გარკვეულწილად აი თქვენი ნათქვამის პასუხი იყო წინასწარვე თქვა თვითონ რომ ეხლა ძალიან მძიმე ფასი ხდიან ასე ვთქვათ ძვირფასი ხდიან იმაში რომ ეს მოხდა იმიტომ რომ იმ პერიოდში სხვა პრობლემა დაუდგათ იმათ მე-16 საუკუნეებიდან ისლამი შევიდა და უკვე ამ თეოლოგიური საკითხებისთვის ნაკლებად ეცალათ და უფრო თვითგადარჩენისკენ იყვნენ მიმართულებიო თუმცა აგერო მოგიყვანეთ მაგალითები რომ მე-12 საუკუნეშიც მე-19 საუკუნეშიც იყო მცდელობები იყო ამაზე შეთანხმებები და ისევ პოლიტიკური აი რაღაცა იმების გამო ვერ მოხდა ესენი და ეხლა სწორედაც მე ასე ვფიქრობ რომ ეს გაყოფა რო არ ყოფილიყო ქრისტიანებს შორის და ესენი ყოფილიყვნენ ერთად ისლამი ასე ვერ შეიჭრებოდაო იქ Est-ce qu'il y a d'autres, j'espère, commentaires, questions, s'il vous plaît? Je ne viens pas tous les jours à Tbilissi. D'accord. Alors, le professeur Zazabashidze dit, comme tu dois aller déjà à 2 heures à l'académie. Oui, mais on peut avoir une question ou deux quand même. Il dit qu'il y a 2 spécialistes de l'histoire et tout ça. Mais il y a peut-être encore une ou 2 questions. S'il vous plaît. Je vous salue. Oh, mon père Renou, le père Renou est là. Alors, oui. L'église géorgienne, vous la mettez dans les églises orientales, mais elle est chalcédonienne. Oui, c'est pour ça que elle est, bien sûr, je n'ai pas du tout dit que l'église géorgienne est orientale. J'ai dit l'église arménienne. Alors, dans les églises non chalcédoniennes, j'ai parlé de l'église arménienne, syriaque, copte et éthiopienne. L'église arménienne n'est pas anti-chalcédonienne. L'église arménienne n'est pas anti-chalcédonienne et ne pouvait pas participer à Chalcédoine en raison de l'invasion des Perses. Je sais, mon père, mais je parle sur le long terme. Jusqu'à aujourd'hui, la terminologie qu'on a appliquée, n'est-ce pas, pour parler de ces églises. On n'entend pas, excusez-moi. L'église arménienne discute, parle avec les églises. Est-ce que je peux traduire? Et c'est très beau. Mais je sais bien que mais vous savez bien que je travaille sur la question depuis 30 ans, donc j'essaye de m'adapter à un public géorgien, et parce que je sais qu'ici, on appelle toujours ces églises que j'ai nommées non chalcédoniennes ou orientales, eh bien on continue à les appeler monophysites. Et vous savez, vous êtes un grand chercheur, vous êtes Père Renou, vous êtes connu dans le monde entier, et donc on sait bien que vous n'employez plus ce mot de monophysite dans les milieux académiques. Donc c'est bien, c'est ce que j'ai dit tout à l'heure, n'est-ce pas? Et donc je pense que dans les milieux académiques en Géorgie, on doit aussi réfléchir à adapter, à mettre monophysite entre guillemets. Et voilà. Est-ce que vous parlez aussi géorgien? Alors vous voulez expliquer en géorgien ce que je viens de dire? Parce que venez dire ça, que dans les milieux académiques dans le monde, aujourd'hui on n'emploie plus. Je ne fais pas de conférence, madame. Non mais venez, parce que ma traductrice est occupée. Venez mon père. On n'utilise plus, le père Renou vient de dire,
que dans les milieux académiques, c'est ce que j'ai dit tout à l'heure, on n'utilise plus le mot monophysite. Et ce que je trouve très beau entre l'église géorgienne et l'église arménienne, donc ils sont de tendances théologiques différentes, c'est qu'il y a un dialogue. Et ce que nous devons rechercher entre chrétiens, c'est le dialogue et l'unité. D'accord. Alors, ჩვენ ეხა ეს საუბარი გქონდათ იმაზე თავიდან, რომ ქართულ ეკლესიას რატომ მიაკუთვნებთ აღმოსავლურსო და უთხრა არა აღმოსავლურს არა, ეს ქალკედონური და არა ქალკედონურს მივაკუთვნებო. მე უთხრა რომ რაც დავიმახსოვრე ხა რომ ქალკედონის კრებაზე სომხები ვერ მიიღებდნენ მონაწილეობას, იმიტომ რომ ისინი სპარსელები შეიჭრნენ ამ დროს. და ამიტომ იმათ მონაწილეობა არ მიუღიათ, ამიტომ ქალკედონურათო ვერ გამოაცხადებთო, ასე ვერ იტყვითო ამის მონაწილეობათო. და ეხა მამა ამბობს, რომ თავარი არის ის, რომ ბევრი განსხვავება არის და წინააღმდეგობა ქართულ და სომხურ ეკლესიებს შორის, მაგრამ თავარია, რომ დიალოგი იყოს იმისთვის, რომ ეს ქრისტიანები არ დაიქსაქსონ და მოხდეს რაღაცნაირად გაერთიანება და დიალოგი. აი ერთ იმაში რომ იყვნენ. Et pour le dialogue, justement, il faut s'écouter les uns les autres et ne pas répéter aveuglément ce qu'on a pu dire. Et je vais vous donner un exemple. ეს დიალოგისთვის საჭიროა რომ ერთმანეთს მოусმინოთ და არ ვიმეოროთ მუდმივად ის რაც აქამდე ვიცოდით, ანუ ახალი ცოდნისთვის რომ იყოთ გახსნილები აი ეს. Dans le monde orthodoxe byzantin, on a un père de l'église très important, Maxime le confesseur. ეს ბიზანტიურ სამყაროში ძალიან მნიშვნელოვანი თეოლოგი არის მაქსიმე აღსარებელი. Mais Maxime le confesseur a sans doute répété ce qu'il a entendu et ce qu'il a lu. Et à moins qu'on trouve un document, mais pour le moment on n'en a pas, d'après ce que des spécialistes m'ont dit, Saint Maxime n'a jamais lu les textes de Sévère d'Antioche. Vous comprenez? Il anathémise Sévère d'Antioche, mais il n'a jamais lu Sévère d'Antioche. დოკუმენტების მიხედვით ამბობენ რომ ეს მაქსიმე ამსარებელმა ანათემას გადასცა სევერუს ანტიოქიელი. Et donc c'est pour ça que თვითონ არასოდეს წაუკითხავს მისი ნაწერები. C'est pour ça que j'ai insisté, nous devons, pour être honnêtes, pour vraiment être honnête vis-à-vis de ce dossier du concile de Chalcédoine, nous devons revenir aux sources et nous devons lire tous les actes de Chalcédoine, tout Saint Cyril d'Alexandrie, tout Sévère d'Antioche, tout Dioscore d'Antioche. Et après, on revient, on rediscute. Mais simplement répéter des choses que vous avez lues ou entendues, ce n'est pas sérieux aujourd'hui, je pense. იმისთვის რომ ჩვენ ვიყოთ ანუ მართლები ვიყოთო აი ქალკედონის კრების მიმართო გადაწყვეტილების მიმართ უნდა მიუბრუნდეთ წყაროებს ყველა რაც ვინც მონაწილეობდა იმ პერიოდში აი ამ დებატებში ასე ვთქვათ ყველა თავიდან უნდა წავიკითხოთ კირილეც დიოსკორეც სევერუსიც და შემდეგ ვისაუბროთ და შემდეგ არა იმით რაც მოვიდა ჩვენთან ისტორიიდან რაღაც გადმოცემებით აი დავსხდეთ წავიკითხოთ გავაცნოთ ამათ და მერე ვისაუბროთ. Donc je demande vraiment que dans vos milieux académiques en Géorgie vous fassiez cet effort de revenir aux sources et que vous partagiez toutes ces trouvailles et tout ce que vous aurez lu avec vos étudiants, parce que je sais que certains d'entre vous sont professeurs ici à l'université, n'est-ce pas? Donc il ne faut pas le garder dans le milieu académique, il faut le partager aussi au niveau de l'église, au niveau de l'université, au niveau du patriarcat, n'est-ce pas? ჩემი თხოვნა იქნებოდა რომ აი ვინც თქვენ აგრძანდებით ეს აკადემიური წრეებიდან რომლებიც ვიცი რომ ლექციებსაც კითხულობს ბევრი მათგანი კარგი იქნებოდა თუ ის ცოდნაი რაც არის ახალი რაც შეიძლება რომ ის იყოს გააზიაროთ დაუშვათ სხვებთან რომ ეს ინფორმაცია იყოს ხელმისაწვდომი და
აი ეს დიალოგი რო შედგეს ამაზე ალაპარაკი. Alors, levez-vous, on n'entend pas. Qu'est-ce que vous dites? La dame, elle a commenté, on va nous battre. On nous battre? Oui. Pourquoi? Pour partager au milieu de l'église. Mais j'ai dit que c'est très difficile. J'ai dit que c'est très difficile, madame, parce qu'il y a 14 siècles de malentendus. Donc, c'est beaucoup de travail. C'est plus compliqué que de traverser en canoë la Méditerranée. C'est beaucoup de travail, c'est beaucoup d'études avant. Beaucoup d'études, beaucoup de travail, beaucoup d'efforts. Mais c'est le prix si on veut être honnête avec l'histoire. C'est ma position. Mais bien sûr, je vous dis, étudier les textes originaux. Et voilà. მაგრამ ის ამბობს რომ ამისთვის საჭიროა რომ შევისწავლოთ კარგად საკითხები და აი მე ვისაუბროთ არა ისე ზეპირად აი განაგონით და ვიღაცის ნათქვამით. Voilà. Alors Père-Renaud, un dernier mot parce que excusez-moi. Vous devez encore vite, très rapidement. Le concile de Chalcédoine est peut-être responsable lui-même. Parce que l'emploi du mot physis... J'ai tout expliqué au début, mon père. Physis, oui. En arménien, le mot correspondant, benutiun, veut dire personne. Donc, quand vous dites qu'il y a deux natures dans le Christ, deux personnes. Les conciles ont toujours été faits dans l'optique gréco-latine, sans tenir compte des églises orientales. Merci. Mama ამბობს რომ მაშინ ბერძნულ-რომაული კონტექსტით მიდიოდა ბიზანტიურით აი ამ ტერმინების განხილვა, მაგალითად სომხურათო ფიზის ნიშნავს პირს, პიროვნებას და არა ბუნებას. აი როცა თარგმნიან თავიანთ ენაში, ამიტომ გაგება სხვა არისო და არ იყო გათვალისწინებული პერსონა და არ იყო გათვალისწინებულიო აი ეს აღმოსავლური გაგება ტერმინის. იყო მიწოდებული პირდაპირ აი ესეთი ბიზანტიური. Alors je vous remercie et on aura peut-être une autre occasion pour une autre fois de parler de ces questions. Merci à vous d'être venus. და იქნებ კიდე მომეცე შემდეგში შესაძლებლობა თქვენთან ურთიერთობისა და დიდი მადლობა.